გაგრძელო ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მოკლედ უდარდელ ნოტაზე დავასრულებთ პრინციპში, იმიტომ რომ ეს ბოლო ბლოკია ჩვენი გადაცემის და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმრები და გვესტუმრა ყველასთვის საყვარელი კომპოზიტორი, შემსრულებელი, უამრავი სიმღერის ავტორი ზურაბ ჩინჩალაძე და ასევე მუსიკოსი ჯემალ ბერძენიშვილი. მივესალმები ჩვენს სტუმრებს, მოგესალმებით საღამო მშვიდობის და მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. როგორ ხართ? ძალიან კარგად, თაკო. გეტყობათ, რომ კარგად ხართ. იმიტომ რომ არ დაიხარ. ხიარულები ხართ, უდარდელები ხართ. და მადლობა ის, რომ გვესტუმრეთ. ბევრ სიახლეზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენს გადაცემაში. გვექნება ცოცხალი შესრულება, ახალი სიმღერის პრემიერას და მოკლედ საინტერესო რა ხდება, თავად ისაუბრეთ მოკლედ თქვენ შემოქმედებაში. ზურგელა ბატონო, დაიწყეთ. არა, შენ დაიწყე. თუ მინდა და თუ გნება მევისაუბრებ მას ჩემ შემოქმედებას. არა, კი ბატონო, არა, მაგრამ უბრალოდ დღეს კიდე ერთ სიმღერა მოვიტანე ჩემი კარგი მეგობრის, ნუკრი ჩერიკაშვილი. დაგელაპარაკებათ თვითონ. ძველი სიმღერა იყო ჩემი და მე ურჩია ეს ჩაწერე მეთქი, რამე შენი მომღერეობა. ურჩია ეს ჩაწერე მეთქი. ანუ მუსიკოსია, მომღერალია, ხო? კი, მომღერალია და პირველად ჭადრე არ ჩაუწერია, ნუ კი მღერის. ანუ ეს არის პირველი სტუდიური ვერსია. სტუდიური ისა, პირველად ჩაწერა და მე თვითონ ჩვენი ხემითი გადავიღეთ კლიპი. ხო, ძალიან დაგვეხმარნენ, ძალიან დაგვეხმარნენ. ახლა მაგალითად ჩემი მეგობარი შალვა გზირიშვილი და აი სერგი ქრივჭირიშვილი, ნათია ზურაბიშვილი, ესენი მოვიდნენ არაპროფესიონალი, ესე ვთქვა, მსახიობები. და შეიძლება ისეთი კურიოზი მოხდა. მე უთხარი, ახლა მე ახლა რეჟისორი ვიღავ. ესე იგი ორი კლიპი გადაიღეთ, ხო, როგორც მივხვდი, ანუ. არა, ეს მე ვიძახი ჯერ. აა, რომ სიმღერასაც დავაპრემიერებ. რომელიც ნუკრი ჩირიკაშვილი, ესეც პრემიერა დავაპრემიერებ. მაშინ მოდით ზურაბ, ჩვენ ახლა ნუკრი ჩირიკაშვილი, რომელიც სატელეფონო ხაზზე იმყოფება, მოვიპატიოთ პირდაპირ ეთერში. ჯერ ვისაუბროთ ამ სიმღერაზე, ამ სოლო სიმღერაზე, რომელსაც ნუკრი წარმოადგენს და შემდეგ კი ვისაუბროთ იმ ახალ სიმღერაზე, რომელსაც თქვენ ერთობლივად ასრულებთ, ხო მასია, და რომელზეც კლიპიც გადაიღეთ. მოგესალმებით საღამო მშვიდობის. ნუკრი ჩირიკაშვილი იმყოფება არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში სატელეფონო ჩართვით. საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. როგორ გძანდებით? აა, ძალიან კარგად. თქვენ როგორ გიკითხოთ? თქვენ გურჯაანში იმყოფებით, ხო? როგორ? აა, ძალიან დიდი. იცი? ცოტა უღელავ სიმართლე გითხრათ. პირველად ხართ, ხო? ჩაიფიქრეთ. ესე იგი, პირველად იმყოფებით პირდაპირ ეთერში, პირველად დაპრემიერდება, ასე ვთქვა, თქვენი სადებიუტო სიმღერა, ნუ ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე. ასე რომ წარმატებები მინდა გისურვოთ და ახლა გითხარით ამ სიმღერის ისტორია, ანუ როგორ დაიწყო თქვენი თანამშრომლობა? სიმღერის ისტორია დაიწყო ზურა ჩემი უпроси მეგობარი, ასე რომ ვთქვათ. და რა ვიცი, რაღაც გამოვიდა ის სიტუაცია და უთხარი ზურას, ერთ სიმღერას ხო თუ შეიძლება რაღაც. თქვენი ახლა ზურას დიდი ფანი ვარ მე ბავშვობიდან. დიახ. ზურამ რო დაიწყო ეს სიმღერა, ანუ ზურას რეპერტუარი რო გამოვიდა და გამოვიდა ხო ხდებით და რა ვიცი, მე შევარჩიეთ სიმღერა, თქვა რომ რა ვიცი, ნებისმიერი ვარჩია, რომელსაც გინდა და გაჩუქეთოდა ზურამ, ახლა მაჩუკა ეს სიმღერა მე თვითონ. ანუ თქვენ არჩიეთ ზურას სიმღერებიდან ეს სიმღერა რამოდენიმე რომ ისმინე. თვითონაც მირჩია რომ ანუ ესეთი, რა ვიცი, სტილი მოიხდებაო ეს სტილიო და ესეთი სიტუაცია მოხდა და მე რა ვიცი, ჩავწერეთ მე ცოტა რაღაც დრო გავიდა ის და დავით გამოვიდა რაღაც თითქოს. ანუ სიმღერას ახალწოდებით მითხარი, ხო მასია? ვის მუსიკის ავტორი ესე იგი ზურა ჩინჩალაძეა, ტექსტის მას ეკუთვნის? ნინო სირბილა. ნინო სირბილა. არა, ტექსტი არა. ნინო სირბილა და ეკუთვნის? დიახ, და არანჟირების ავტორი ვინ არის? რომოსტუდიაში დამზადა ეს სიმღერა? არანჟირების ავტორი. ზურა სირბილაძე დაიწერა და ალეკო ქეშიკაშვილმა დაამატა. ბალანსი ეკუთვნის მას, ესე იგი გასაგებია. კი, კი, თუ ისაა, არანჟირების ავტორი არის ზურა ჩინჩალაძე და რა ქვია, ჩაიწერა, ვისა, ჩაიწერა ზურა სირბილაძესთან სტუდიაში. და ალეკო ქეშიკაშვილს ეკუთვნის, ესე იგი ბალანსი. და არ დაიდარდოს ტალღაზე დაპრემიერდება. და როგორია თქვენი საომარო გეგმები? ესე იგი ზურასგან როგორც შევიტყვებ, ანუ ბრძანდებით მომღერალი, მუსიკოსი და ეს არის პირველი ესეთი სტუდიური
ვერსია სიმღერის, რომელიც თან ჩვენ სტალღაზე დაპრემიერდება და ეს ერთგვარი სტიმული თუ არის იმისა, რომ საომალოდ კვლავაც გააგრძელოთ და იაქტიუროთ სიმღერის. რა თქმა უნდა, რა ზურას იმედი მაქვს ისევ. ზურა ძალიან დიდი მადლობა, რომ ისევ და ისევ ზურა, ესე იგი შენს რეპერტუარზე არის საუბარი საომალოდ. სტიმული იყო ჩემთვის, რომ ეს ოღონდ შემდეგ სხვა გავაკეთებ. გაიგე ნუკრი. გადაღების დროს ნუგეშინია, ნუ იცინი ხომ, ყველგან იღიმები. ჩაწერის დროს ნუგეშინია. შეგეშლება თავი და სიმღერას გააჩნია. სახიობი არ ვარ და რა ვარ. აი, სიმღერას გააჩნია თორე ხა სიმღერა თუ მხიარულია, უნდა იცინოს. არის ეგეთი სცენა, რომ ბიჭი აბავს გოგოს. ხოდა ცოტა რეალურად მეთქი და ამ გოგომ მან ნათია ზურაბაშვილმა მართლა მაბა ო დაიჯერა. ისე ოი რა სამბობთ. კარგი. კარგი ნუკრი, დიდი მადლობა. ბატონო. გენაცვა გაიხარე, უღრმესი მადლობა არ ვიცი და ეგან ზურასაც უთხარ და პირველად გადმოგცე. დაპატიჟებულები ბრძანდებით კახეთში ნებისმიერ დროს. თან ახლა შემოდგომარ თველი. ვინო სანამ არ დადგება არ ამგონია კაი იყოს თველი. ვინო ახალი რომ მოვა კაია უკვე თველი. ნუგრი თბილისს და წამოიღებ თუ გინდა ვინოს ჩამოვალთ აუცილებლად. ხო რა უკარი მადლობა. კახეთში პური თუ გინდა ჩემოთ კახეთში ჩამოვდა გოთორე ახლა გოხსებით უღრმეთ დიდი მადლობა. დიდი მადლობა გესტუმრებით აუცილებლად.